თუ აღარ იცვი, მე ხლა რაც გვაქვს დათესილი, სულ გააფუჭა, დაწვა. დასალევი არა გვაქვს და სარწყავს ვინ მოიტანს. 45 წლისა ვარ, სულ არა გვაქვს წყალი. ყოველ წელს იტყვიან, გავაკეთებ, წელს, წელს, წელს. აჰა. რამდენ წელია? მერტით. წწავთ. იქნება რაც იქნება, იქნება რა ვიცი. საბჭოთა კავშირი ჩაიშალა, მაშინ ეგ ტრუბებიც, მრუბებიც დაიშალა რა ვიცი. აღარ არის არაფერი.